მოგესალმებით. Და ისურვებ კილოჩარ შობა ახალწელს, ბედნიერი ყოფილიყოს ეს წელი, როგორც ყველასათვის. Проблемები ცხოვრებაში ძალიან ბევრია. მაგრამ პირველ რიგში მე მაინტერესებს ჩემი საქართველოს ბედი და იღბალი. მე მინდა რომ ჩემი საქართველო იყოს დამოუკიდებელი, ბედნიერი და მომავალი თაობისთვის შესადარისი ეპოქა. ფიქრობ ჩვენ მომავალ თაობაზე. მომავალმა თაობამ არ უნდა განიცადოს ის პრობლემები, რომელსაც ჩვენ განვიცდით. გაჭირებულები ვართ, მაგრამ თუკი ჩვენი გაჭირვები ჩვენ საქართველოს რამე ეშველება, კიდევაც ბევრს მოვიტანებთ. მაგრამ კარგია, რომ მთავრობამ იზრუნოს ამ გაჭირებულ ხალხსაც. მე ომის მონაწილე ვარ. ჩემი მეუღლე იყო ომის ვეტერანი. და მისი სიკვდილის შემდეგ მისი უწოდები გადმოვიდა ჩემს. ადრე რაღაც შეღავათები იყო, რომ ვეძლეოდა მაბადიეთ ახლა ამ გამოთქმაზე ზეთი, პროდუქტი, მაგრამ შეშა რაც მთავარია. ამჟამად ჩვენ ამ ბედნიერებას თლად მოვწყდით. არავითარი დახმარება არ არსებობს. მე მაგალითად 4 შვილის დედა ვარ, 3 ვაჟი მყავდა დამეგობრა, მეუღლე დამეგობრა, დამჩა 1 შვილი და 1 შვილი შვილი. გაჭირვებული აღარ მინდა ჩემ საქართველოს, ჩემ ხალხს კონდეს. გადმოხედეთ ჩვენ და ამ ომის მონაწილეებს. პატარა შეღავათი გაგვიწიეთ. აქამდე 4 ჯერ მქონდა დაწერილი სოციალურ დახმარებაზე განცხადება და ბოლოს ულები იმ ხელა მომდიოდა რომ მილიონერებს ვუყურებ. არავითარი დახმარება არ მომწეს. და აი ამ გუში მოვიდა ერთი აგენტი და მითხრა რომ თქვენ დაგენიშნათ ეს დახმარება. მე გამიგვიდა 3 წელია მივანებე თავი ამ მდგომარეობას, აკი არ განიკითხეს ჩემი სურვილი და ჩემი ეკონომიური მდგომარეობა არ გაუწიეს ანგარიში. და ეხლა როგორ დამინიშნავ? ეხლა დაგენიშნა ესეთი მოულოდნელი სიხარული იქნება ამ გაჭირვებულ ხალხისთვის. დიდ მადლობას მოგასწრებთ.